Surușta dat Alburtis Academia Dinamo Tbilisi prestigiul საერთაშორისო turnir Tomoze ითამაშებს. Turnirul Horvatiei 2011 წლიდან იმართება და მასში მსოფლიოს წამყვანი კლუბები სხვადასხვა ასაკობრივ კატეგორიაში მონაწილეობენ. Ამდონე შეჯიბრზე ქართული კლუბი პირველად არის მიწვეული. Ტურნირში 66 კლუბი მონაწილეობს, ჯამში 226 მატჩი გაიმართება და ის ქალაქ დუბროვნიკში დღეიდან 8 აპრილის ჩათვლით ჩატარდება. Surușta dat Alburtis Academia Dinamo სახელმწიფოები შეხვდებიან წამყვან ევროპულ კლუბებს. Მაჩორისა titulovani Iug Dubrovniki, Proreco, Barcelona და სხვა. Ძალიან მნიშვნელოვანი და ძლიერი ტურნირი არის. Მიზანი გვაქვს რომ პირველ რიგში გავიგოთ სად ვართ, რა დონეზე ვართ, მომზადებას რაც შეეხება 2-3 თვე ემზადებით ამ ტურნირისთვის და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ კარგად და შვენივად დავასრულებთ ტურნირს. Ჩემი აზრით ძალიან მომზადებულები ვართ და მგონია რომ კარგ შედეგს დავდებ და შანსიც გვაქვს რომ მოვიგოთ ტურნირი. Მადგა ჯერი ახალგაზრდა წყალბურთელებისთვის რომ მიიღონ გამოცდილება უცხოურ კლუბებთან თამაშით. Ესეთი შემთხვევა არ ქონია ჩვენ, როდესაც 12 წლის და 13 წლის და 14 წლის ბავშვები ასპარეზობენ უცხოელ კლუბებთან, მათთან მიიღებენ გამოცდილებას და ეს კლუბები მინდა ვთქვა რომ მსოფლიოში საუკეთესო აკადემიები არიან.